მოგესალმებით. პირველ რიგში საზოგადოება ხედავს, რომ ჯანდაცვის სექტორში ის ფუნქციები, რომელსაც ახორციელებდა სამინისტრო, უწყვეტად მიმდინარეობს. კონსულტაციების დასრულებამდე ხელმძღვანელობს სამინისტროს მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. შესაბამისად, არავითარი ამ კუთხით შეფერხება სახელმწიფო სერვისების და ჯანდაცვის სერვისების მიწოდების კუთხით ამ მომენტში არ არის. რაც შეეხება კონსულტაციებს, გითხარით წინა დღეებში და კვლავ მინდა გავიმეორო, რომ გუნდში მიმდინარეობს ჯანდაცვის ახალი მინისტრის კანდიდატურასთან დაკავშირებული განხილვა, მსჯელობა, ეს არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა და სწორედ ის წარადგენს ჯანდაცვის ახალ მინისტრს. ჩვენი ყველა მხარდაჭერა აქვს პრემიერ-მინისტრს, რომ შეარჩიოს ყველაზე კომპეტენტური და ყველაზე მომზადებული კადრი, რომელმაც შემდგომში უნდა გააგრძელოს ჯანდაცვის სფეროში რეფორმები და უპასუხოს იმ გამოწვევებს, რაც ელემენტარულად არსებობს დღეს საზოგადოებრივ ჯანდაცვის სფეროში. ყველას კი პასუხი. საცაკერო ვისაუბრო. ანუ მაგ საკითხზე მეტ კომენტარს ჩემგან ვერ გაიგებთ. ხა, რამდენჯერ უნდა გიპასუხო და ერთი და იგივე. ლიზა, თქვენ პლანეტა, მე თქვენ სახელი. ხატო, ოპოზიციასთან დაიწყოს კომპლექსები და ეს სწორედ იქნება პოლიტიკის დაცულებისკენ გზა. როგორ შეაფასებით ამ მოწოდებას ეს კონკრეტული სპრიდან და თუ გიზიარებთ ეს პოზიციას, რომ მართლაც უნდა დაიწყოს ოპოზიციასთან აქტიურობა თანამშრომლობა? ჩვენ არაერთხელ მივმართეთ ოპოზიციას საზოგადოებას, დღესაც პარლამენტში მიმდინარეობს მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა, ეს არის 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი, სადაც ვეტერანების, სოციალურად დაუცველი ადამიანების, ჯანდაცვის, ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარების და პენსიონერების, მასწავლებლების, ანაზღაურების და ასეთი მნიშვნელობის საკითხები განიხილება. დღესაც ოპოზიციის ძირითადი ნაწილი არ არის დარბაზში, შესაბამისად თუ რაიმე თანამშრომლობაზე, დიალოგზე არის საუბარი, რა თქმა უნდა ჩვენ დღესაც მივმართავთ ოპოზიციას, რომ ჩაერთონ პოლიტიკურ პროცესში, ჩაერთონ საპარლამენტო პროცესში. პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც უნდა გადაიდგას პოლიტიკური სისტემის შემდგომი სტაბილიზაციისთვის და რაიმე ტიპის პოლიტიკური შეთანხმებების და თანამშრომლობისთვის, ეს არის ოპოზიციის ჩართულობა პოლიტიკურ და საპარლამენტო პროცესში. რაც ისინი არაკეთებენ, შესაბამისად ერთი მხრიდან მოწოდება ოპოზიციის, რომ ვითანამშრომლოთ და შევთანხმდეთ, მეორე მხრივ დარბაზში, რომ ისინი არ არიან და არაფერში არ მონაწილეობენ, ეს ერთმანეთს ეწინააღმდეგება. რა შეეხება პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის და გენერალური მდივნის სტოლტენბერგის შეხვედრას, ეს არის სტრატეგიული მნიშვნელობის შეხვედრა, სადაც პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა მკაფი ოპოზიცია, რომ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება არის საქართველოს და ქართველი ხალხის მტკიცე არჩევანი, ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული, რაც ქართული ოსმების ხელისუფლების პირობებში გაკეთდა. ჩვენი ხელისუფლების პირობებში საქართველოს ჩატარდა ნატოს ყველაზე ფართომასშტაბიანი ცნები და ჩვენი ქვეყანა არის გაწევრიანებისთვის სტრატეგიულ მზადყოფნაში. როგორც ხედავთ, თავსებადობა არის მაღალი, სტანდარტებს საქართველო აკმაყოფილებს და საქართველო ელის იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, როდესაც ნატოს წევრი სახელმწიფოები გადაწყვეტენ საქართველოს გაწევრიანების საკითხს. კარი ღია და ჩვენი ქვეყანა არის სტრატეგიულ მზადყოფნაში. რა თქმა უნდა, ამ სჭირდება ოპოზიციის ჩართულობაც. დემოკრატიისთვის არის ანომალია, როდესაც ოპოზიცია თვლის, რომ მას არ უნდა იყოს ოპოზიცია. საზოგადოებამ, ამ მრჩევლებმა მიიღეს გადაწყვეტილება, აირჩიეს ადამიანები, რომ შეესრულებინათ ოპოზიციის ფუნქცია, გაეწიათ ოპონირება ხელისუფლებისთვის, უმრავლესობისთვის, მაგრამ ისინი არ არიან დარბაზში. როგორც ხედავთ, რამდენიმე პარტია არის წარმოდგენილი, მაგრამ ოპოზიციის დიდი ნაწილი დღეს საპარლამენტო პროცესში არ არის უფასოვნად ჩართული. შესაბამისად, თუ ვინმეს მიმართ შეიძლება ასეთი მოწოდებები გაკეთდეს, რომ მაშინ, როდესაც ხელისუფლება მზად არის თანამშრომლობისთვის, მზად არის კონსტრუქციული დიალოგისთვის და ფორმატებისთვის, რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში იმ ოპოზიციის მიმართ, რადიკალური ოპოზიციის მიმართ, ვინც მოატყუა საკუთარი ამორჩეველი და დღესაც ცდილობს, რომ პოლიტიკური მარცხიდან და ოპოზიციური როლიდან ყურადღება გადაიტანოს სხვა საკითხებზე, მაგალითად სააკაშვილის ჯანმრთელობაზე, რომელიც არის ჯანდაცვის სფეროს საკითხი და არა პოლიტიკური საკითხი, და უნდა მივცეს საშუალება ექიმებს, რომ უკონალონ პაციენტს. ამ შემდეგ თქვენ დაგიბრუნდებით. ხათო. ანუ პირველი კითხვა, ვინა დაუწოდა? მე მიყვრუნდა.
მე ამ საკითხზე მინდა მოკლედ დაპასუხოთ და თქვენ ამეკნება რომ სანამ პრემიერ-მინისტრი არ მიიღებს გადაწყვეტილებას და გუნდში კანდიდატურაზე არ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება, გთხოვთ რომ ყოველდღურად იგივე კითხვა არ დამისვათ, უნდა არ მეზარება პასუხის გაცემა, მაგრამ მაქვს იგივე პასუხი, როგორც ხედავთ 3-4 დღის განმავლობაში. თანამდებობა ჩემი თვითმიზანი არასდროს არ ყოფილა და თანამდებობა არ არის ქართული ოცნების გუნდში მთავარი ღირებულება, ეს არის საშუალება რომ საქმე გააკეთოს ადამიანმა, მე დღეს ვარ პარლამენტის წევრი, მე ამაყება რომ საქართველოს პარლამენტში ვარ არჩეული და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო რომ გუნდში მსჯელობის შედეგად შეთანხმება მოხდება და პრემიერ-მინისტრი წარადგენს ყველაზე საუკეთესო კანდიდატს იმ მოცემულობაში, რომელშიც დღეს ვიმყოფებით, ეს არის პანდემია და ეს არის რეფორმების გაგრძელების საჭიროება. დიახ, ამის მერე კარგი, თქვენ პასუხობთ რაღაცას კითხულობთ. თქვენ ჯერათ ამის პოლიტიკური დევნა გააქტიურდა? ვინმეს ჯერათ აქ პოლიტიკური დევნა გააქტიურდა? მე ასე უყურებ. მე ასე უყურებ რადიკალური ოპოზიციის განცხადება, რომ პოლიტიკური დევნა გააქტიურდა, არის სიცრუე, სიმართლე გახლავთ ის, რომ ჩვენ გავატარეთ ფუნდამენტური დემოკრატიული რეფორმები, კერძოდ ოპოზიციურ პარტიებს გაუზარდეთ დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მათ აქვს სრული წვდომა მედიაზე და მე მგონი თქვენს კარგად იცით თუ რამდენი თაში მონაწილეობენ ყოველდღურად, მათ აქვს სრული კანონით მიენიჭებული უფლება რომ აკრიტიკონ სახელმწიფო გუნდი და ამისთვის არავის ამ წლებში არანაირი დევნა და არანაირი ძალადობა არ შეხვედრია ხელისუფლების მხრიდან, როგორც ეს ხდებოდა სააკაშვილის მმართველობის დროს. გარდა ამისა, თქვენ ხედავთ რომ პარლამენტში დღეს არის 8 ოპოზიციური პარტია, რომელიც არ ყოფილა არც სააკაშვილის მმართველობის თელ პერიოდში და შემდგომშიც ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში წარმომადგენლობა პარლამენტში აქ გაიზარდა. აი ამით შეგიძლიათ დაასკვნათ, ოპოზიცია იდევნება თუ ოპოზიციას დღეს აქვს სივრცე, დემოკრატიული სივრცე მოქმედებებისთვის. სიმართლე გახლავთ ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხალხმა ეს ოპოზიცია აირჩია პარლამენტში სამუშაოდ, მიუხედავად იმისა, რომ მათ საზოგადოება უხდის ათეულობით მილიონს, რომ იმუშაონ პარლამენტში და იმუშაონ პარლამენტის გარე პოლიტიკურ ფორმატებში. მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელოვანი კანონპროექტები განიხილება, სადაც ოპოზიციის ჩართულობა არის საჭირო, ეს ადამიანები არ დადიან, არ არიან ჩართული პოლიტიკურ პროცესში, არ მუშაობენ პარლამენტში და აქედან გამომდინარე, მათი განცხადება, რომ სადმე იდევნებიან, ვინმე სამე კარს უკეტავენ, არ უშვებენ, არის უბრალოდ საფუძოს მოკლებული და ცინიკური სიტყვები. ყველას გიპასუხებ, ხო? დრიგრიგოლი. თქვენ და შემდეგ თქვენ. რა განცხადება? ძალიან კონკრეტული პასუხი მაქვს მაგასთან დაკავშირებით. ანუ პაციენტის მკურნალობა არის ექიმების კომპეტენცია. შესაბამისად, პოლიტიკოსებმა ოპოზიციდან უნდა შეწყვიტონ ექიმებს ზეწოლა და ამ საკითხის გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის უნდა მივცეთ საშუალება ექიმებს, რომ მკურნალონ პაციენტს, როდესაც ეს საჭიროა. ეს ერთი. მეორე საკითხი არის ის, რომ სამედიცინო ლოგიკით პაციენტის მკურნალობაზე ძირითადი პასუხისმგებლობა და ძირითადი გადაწყვეტილების მიღების უფლება აქვთ იმ ექიმს და იმ ექიმებს, ვინც უშუალოდ მკურნალობს
ამ შემთხვევაში მსჯავრდებულ სააკაშვილს და ვინც ვისაც აქვს ლეგიტიმური პასუხისგებლობა, რომ მისი ჯანმრთელობის საჭიროებები მოაგვაროს. დანარჩენი ყველა მოწვეული ექიმი, ალტერნატიული კონსილიუმი, ექსპერტთა ჯგუფი, ომბუდსმენის მიერ მოწვეული ექიმები თუ სხვა პირადი ექიმი, რომელიც შეიძლება იყოს ჩართული, დამატები და მოწვეული, სამედიცინო თვალსაზრისით ეს არის მეორე სამედიცინო აზრი, ან გნებავთ განსხვავებული სამედიცინო აზრი, ალტერნატიული სამედიცინო აზრი, რომელიც ისევ იმ ექიმებმა უნდა განიხილონ, ვინც ძირითად პასუხისგებლობას ატარებენ პაციენტის კურნალობაზე. ამაში რაიმე პოლიტიკური ჩარევა დაუშვებელია და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო რადიკალურ ოპოზიციას, რომ შეწყვიტონ ჯანმრთელობის საკითხების გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის. გითხარით ადრეც და დღესაც თუ რომ ეს არის პოლიტიკური არჩევნებში პოლიტიკური მარცხიდან ყურადღების გადატანის ყოველდღიური მცდელობა სხვა საკითხზე, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას არ ყოფნის გამბედაობა თავის ამორჩევებს უთხრეს, რომ ისინი დამარცხდნენ ამარჩევნებშიც და ცდილობს, რომ ყოველდღე გადაიტანონ საკითხი და ამას შეზინონ მაქსიმალური ემოცია. ნებისმიერი განცხადება, ნებისმიერი დასკვნა, ეს არის განსხვავებული სამედიცინო აზრი და ეს უნდა განიხილონ იმ ექიმებმა, ვინც სამედიცინო გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ. რაც ეხება ნდობას, აქ გეუბნებით სამედიცინო დასკვნებს, სამედიცინო მოსაზრებებს განიხილავენ ექიმები და ექიმებმა უნდა გადაწყვიტონ, ითვალისწინებენ ნდობიან თუ არ ითვალისწინებენ, მიაჩნიათ საჭირო თუ არ მიაჩნიათ. რასაც ბოლო დღეებში ვხედავ, რომ ომბუდსმენის მოსაზრებები არის წინააღმდეგობაში თუნდაც ორგანიზაცია ემპათიას მოსაზრებებთან, ექიმები ერთმანეთს რაღაცაში არ ეთანხმებიან, ეთანხმებიან, ეს არ არის პოლიტიკური საკითხი. ყოველ შემთხვევაში პოლიტიკოსების გადასაწყვეტი არ არის კურნალობა, კურნალობა არის ექიმების კომპეტენცია და მივცეთ მათ საშუალება, რომ თვითონ წაიყვანონ ეს პროცესი. როგორც ხედავ, აშკარაა განცხადებებიდან, საჯარო განცხადებიდან ირკვევა, რომ პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობეს და მკვეთრად, და აშკარაა, რომ იმ კურნალობამ, რაც უტარდება პენიტენციურ და სამოქალაქო სისტემაში, ჟარდობულს შედეგი გამოიღო. სხვა ფიქრობ, არის ექიმების საკითხი და პაციენტის საკითხი. ამიტომ ჩვენ ეს სიმართლე გითხრათ. დღეს კიდევ ერთი რამ უნდა გითხრათ. დღეს ჩვენი საზოგადოების მთავარი დაკვეთა გახლავთ, რომ მთავრობამ და ხელისუფლებამ იმუშაოს იმ საკითხებზე, რაც ჩვენს მოქალაქეებს ყველაზე მეტად აინტერესებს. ეს არის პანდემიის დასრულება, ეს არის ეკონომიკის აღდგენა, ეს არის სოციალური პრობლემების მოგვარება და ქვეყნის შემდგომი პროგრესის უზრუნველყოფა და მერწმუნეთ, სააკაშვილი ყოველდღე რა წამოსვამს, რას არსვამს და რა უნდა მიირთვას, ეს არის მეათე ხარისხოვანი საკითხი ჩვენი მოქალაქეებისთვის, ვინც უფრო სხვა მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარებას ელიან ყოველდღურად. ამიტომ ჩვენი მაქსიმალური ყურადღება არის კონცენტრირებული მოქალაქეების ამ საჭიროებებს. თქვენ და მერე თქვენ. დარბაზი კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, შემიძლია თქვენც დაგათვალიერებინოთ, საპარლამენტო დარბაზი და პოლიტიკური სივრცე მზად არის ოპოზიციის მუშაობისთვის, მაგრამ მათი ძირითადი ნაწილი არ არის ამ პროცესში ჩართული. შესაბამისად, როდესაც გენერალური მდივანი აკეთებს ასეთ განცხადებას, ის ეკუთვნის მთლიანად პოლიტიკურ სპექტს, ვინაიდან ხელისუფლებას გამოხატული აქვს მზადყოფნა უკვე წლების განმავლობაში ყველა იმ პარტიასთან პარლამენტში სამუშაოდ, ვისაც აქვს მზადყოფნა ქვეყნის ეროვნული ინტერესების გარშემო რაიმე ტიპის პროცესში ჩაერთოს, ხელისუფლებამ, რომელმაც მიიღო კონკრეტული დემოკრატიული გადაწყვეტილებები, ეს არის საარჩევნო სისტემის შეცვლა, ეს არის დაფინანსების მოდელის შეცვლა ოპოზიციური პარტიებისთვის, ეს არის მედიაზე წვრომის უზრუნველყოფა, აი ამ პირობებში, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენი პარტნიორები სვამენ საკითხს პოლიტიკური სისტემის სტაბილურობაზე, ხელისუფლებას აქვს თავისი არსებითი სათქმელი გაკეთებულ საქმესთან დაკავშირებით. ხოლო ნაციონალურ მოძრაობას და რადიკალურ ბანაკს ეს სათქმელი არ აქვს და ისინი ცდილობენ ყურადღების გადატანას სხვა
უფრო ნაკლებად მნიშვნელოვან საკითხებს. ბატონო. დაგუსმობ და მე მეკითხა რომ შეიძლება. არ კითხე. გავიგე. მესმის თქვენი, ეს თქვენი ხედვა. ჩემი ხედვა მე გაგაცანი. მაშინ ვინც გიკარნახოთ იმის ხედვა, არ ვიცი. არა, თქვენ უარყავით, არ არის ჩემი ხედვაო. თავიდან გითხარით, რომ თქვენი ხედვაო. თქვენ მითხარით, არ არის ჩემი ხედვაო. მაშინ ალბათ თქვენ ხომ მომიყევით ეს ხედვა. თქვენ მომიყევით. ალბათ ჩემი რო ყოფილიყო, მე გეტყოდით, ხო? გავიგე. იპასუხეთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს კომენტარი. როგორც ხედავთ ამ საკითხთან დაკავშირებით აქტიური განხილვა მიმდინარეობს პარლამენტში კომიტეტების დონეზეც ყველა საკუთარი კუთხით არის ჩართული როგორც სოციალური მიმართულებით ასევე ეკონომიკური მიმართულებით უზრუნველყოფილი იყო განხილვებზე დასწრება ასე სექტორის წარმომადგენლების და მე დარწმუნებული ვარ საბოლოო ჯამში პარლამენტი მიიღებს ისეცილებას რომელიც ჩვენი მოქალაქეების საუკეთესო ინტერესებშია მე მინდა რამდენიმე საკითხზე გამომახვილ ყურადღება თუ რას ემსახურება ეს საკანონმდებლო ცვლილებები და თავრობის ინიციატივა ამ მხრივ პირველი ეს არის თამაშზე დამოკიდებული პირების მიმართ რეალური ბერკეტების შემოღება რომელიც დაეხმარება როგორც ამ ადამიანებს ასევე მათ ოჯახებს რომ მომავალში უფრო მეტი ზიანისგან იყვნენ დაზღვეულები მეორე ეს ახება არასრულ წონებს რომელთან მიმართაც რეკლამების ზემოქმედება უნდა შეიზღუდოს და ეს იყო ძალიან ბევრი შობლის მოთხოვნა ამ წლების განმავლობაში. მესამე გახლავთ შეზღუდვები, რომელიც ახლა საჯარო მოხელეებს, ადამიანები, რომელთაც აქვთ ხელფასები და ამ წელს და მომავალ წელს ხელფასები ეძებათ საჯარო მოხელეებს, რა თქმა უნდა, ჩვენი სურვილი გახლავთ, რომ საჯარო მოხელეებმა საკუთარი შემოსავალი არ წააგონ კაზინოში და დამატებითი პრობლემები, ან დემოტივაცია არ კონდეთ ამის გამო როგორც საჯარო მოხელებს ისევე იმ მოქალაქებს ვისაც ისინი ემსახურებიან მე მესმის რომ არის ლიბერალური და კონსერვატიული მოსაზრებების შეჯიბრი განხილვა და როგორც გითხარით ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას მოქალაქების საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით რა შეეხება მედიის ზოგიერთი წარმომადგენლის დაინტერესებას ამ საკითხით, მართალი გითხრათ, პარლამენტმა ისიც უნდა იკითხოს და იმაზეც უნდა იმჟელოს, სანამ მიიღებს ამ კანონს თუ რეალურად რა კონკრეტული ინტერესები შეიძლება ჰქონდეს, თუნდაც მაგალითად ტელეკომპანიამ თავარს, როდესაც ის ლაპარაკობს სათამაშო სექტორიდან მიღებულ დაფინანსებაზე. რა თქმა უნდა, განხილვები იყო მაქსიმალურად მონაწილეობით და ჩვენ ყველა ამ საკითხზე თავარ პოლიტიკურ ორგანოში ვიმშელებთ. აი ესა მივიღებ და ეს ბავშვო მე ერთი წამი ველოდებოდი და მე სვან ხალხაზე ბატონო მე ველოდებოდი და მე უნდა დამესხა ბავშვო მე უნდა დავიხა შეკითხვა. აი მე მასწავსა მე მინდა კითხოთ შეიძლება დაკავშირებით ამ სხვა კონტექსში ბატონო არჩი ნახეთ დღეს ქუდარობაქიძის მამამ გააკეთა ესეთი განცხადება რომ ქართული ოსნება გადაწყვეტს შერიგებაზე ნაბიჯს ანუ ჯერ კიდევ არ არის დარჩენების დანაშაულები წინა რეჟიმის და ისე უნდა გასამართლეს ეს რეჟიმი და ასე შემდეგ ისინი არ შეეგუებიან ამ ფაქტს შეიგებს აი ამ დაზარალებულების ჭრიში რო ვიქნათ როგორ მოხდება შეიგების პროცესი როცა ისინი კლავით ხოლმე სამართლიანობის ანკეტით შეიგებს მე ერთი რჩევა მექნებოდა თქვენთან ვინაიდან ჩვენ ამ 2-3 დღის განმავლობაში ძალიან ბევრი ამოწურავი კომენტარი გავაკეთეთ პოლიტიკურ სისტემასთან და პოლიტიკური სისტემის შიგნით ოპოზიციის და უმრავლესობის თანამშრომლობასთან დაკავშირებით მე გთხოვთ რომ უფრო მეტი კითხვა დაუსვათ თვითონ იმ ოპოზიციას რას გულისხმობს ამ შერიგებაში ეს არის უბრალოდ ჰაერში ნასროლი სიტყვა და იმისთვის ნათქომის სიტყვა რომ სააკაშვილი როგორმე დაუძრეს ხელიდან მართლაცულებას თუ მათ მართლაც აინტერესებს ჩართვა საპარლამენტო და პოლიტიკურ პროცესში როგორც ხედავთ დარბაზის დიდი ნაწილი ახლაც არის სარიელი და ბიუჯეტის განხილვაში ეს რადიკალური ოპოზიციური ბანაკი არ მონაწილეობს შესაბამისად ხოთ რომ
გამოიყენოთ თქვენი შესაძლებლობა ჟურნალისტებმა და აზუსტებინოთ ამ ხალხს შერიგებაში უფრო მეც რას გულისხმობენ, ვიდრე არის ყოფნა პარლამენტში, ვიდრე არის დებატებში მონაწილეობა, ვიდრე არის მედიაში ყოფნა, ვიდრე არის დაფინანსების მიღება და შემდეგი არჩევნებისთვის 2024 წლის არჩევნებისთვის მომზადება. ბატონო არჩი, ინდეის ხელებასთან დაკავშირებით მედია ის ბატონო არჩი, აი წავა, მეგობრებო წავა. ინდეა ის რა თქმა უნდა მათი რეაქცია არის სამართლიანი ჩვენ ზუსტად იგივე განცხადებები გავაკეთეთ როდესაც კომენტარები თხოვეთ ამ საკითხზე რომ აქ რა თქმა უნდა ქართული ოცნება დგას საზოგადოებასთან ერთად ძალიან ბევრმა ოჯახმა დაკარგა თავისი წევრები ძალადობის შედეგად ისინი დაიღუპენ ან აწამეს ან ღამე დაიბარეს პროკურატურაში ჩამოართეს ქონება, ან განსხვავებული აზრის გამო იყვნენ საჯელახსვების სისტემაში არაადამიანურ პირობებში წლების განმავლობაში. შესაბამისად, ის ოპოზიცია და ნაციონალური მოძრაობა მისი ლიდერი, ვინც ლაპარაკობს ეგრეთ წოდებულ შერიგებაზე, პირველ რიგში ელაპარაკება ამ მოქალაქეებს და ამ მოქალაქეების განწყობა და პასუხი ჩვენ ვიცით უკვე 8 არჩევნების განმავლობაში. ეს მოქალაქეები ეუბნებიან სააკაშვილს და ნაციონალური მოძრაობის ამ გუნდს, რომ თქვენი ხელისუფლებაში დაბრუნება არის მიუღებელი. თუ თქვენ რეალურად ოპოზიციაში თქვენი როლი წარმოგიდგენიათ, პარლამენტში მიბრძანდით და იქ აჩვენეთ, რა შეგიძლიათ პარლამენტში ახლა რომ შეხვიდეთ. ეს ადამიანები არ არიან, იმიტომ რომ მათ ვერ წარმოუდგენიათ პოლიტიკურ სისტემაში მუშაობა ისე როგორც ამას დემოკრატიული წესები თვალისწინებს, მათი ერთადერთი სურვილი, ერთადერთი დღის წესრიგი ამ წლების განმავლობაში იყო რომ როგორმე საარჩევნო ყუთის გვერდის ავლით, დესტაბილიზაციით, პროვოკაციებით როგორმე ხელისუფლებაში დაბრუნება ეცადათ. ჩვენ ამის საშუალება ჩვენ და საზოგადოებამ არ მივეცით და მერვე არჩევნებში ისინი დამარცხდნენ. მამა გაფრთხილდა და რისთვის სანდო ჩამოსულიყო ეს ადამიანი პაციენტის მოსანახულებლად თუ ნაციონალური მოძრაობისთვის რაიმე სანუგეშოს სათქმელად მაგას საქართველოს სახელმწიფოსთვის მისი შემდგომი განვითარებისთვის დღეს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ ჩვენ ხელისუფლება ვართ პასუხისგებელი რომ ქვეყანაში არ იქნება დესტაბილიზაცია და ნაციონალური მოძრაობას არ ექნება საშუალება რომ შეცვალოს საქართველოს ევროპული ევროატლანტიკური გეზი, შეცვალოს რეფორმების გეგმა და იმ პრობლემებზე მუშაობის სურვილი, რომელიც აქვს ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას და ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოდ იმ ოპოზიციურ პარტიებთან, ვისაც რეალურად აინტერესებს საქართველოს ეროვნული ინტერესები და მოქალაქეების საჭიროებები. მე მგონი ძალიან ბევრი კითხვა სულ დაკავშირებით. ბოლო ორი შეკითხვა. თქვენ და თქვენ. ზურაბიშვილთან ხვალდა ზურაბიშვილს იქნება ოპოზიცია ძორი სამომრო შერიგების პროცესი დაწყების ვალდებულება აღწევა. თუ იქნება შერიგებასთან დაკავშირებით საუბარი ოპოზიციასთან თქვენი მხრიდან და აი რა ხელოვნებით ამ შეხვედრიდან ამ შერიგების კონტექსტში. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი როგორც ზეპარტიული პოლიტიკური ფიგურა და როგორც ადამიანი, ვინც ინსტიტუციურად არის პასუხისგებელი იმაზე, რომ პოლიტიკურ პარტიებს შორის დიალოგი უზრუნველყოს, რა თქმა უნდა, გულწრფელია, როდესაც საუბრობს პოლიტიკური სისტემის მდგრადობაზე, როდესაც საუბრობს პოლიტიკურ პარტიებს შორის თანამშრომლობაზე. ამისთვის არის ჩატარდა არჩევნები, თუ რაიმე თანამშრომლობაზეა ლაპარაკი პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობამ, სხვა პოლიტიკურმა პარტიებმა, კეთილი უნდა ინებო და პატივი უნდა სცენ არჩევნების შედეგებს მეორე რიგში უნდა მობრძანდნენ ჩაერთონ საპარლამენტო პროცესში და პოლიტიკურ პროცესში დემოკრატიული წესების დათვლით, დაცვით და აი შემდგომ უკვე მოემზადონ 2024 წლის
არჩევნებისთვის. ამისთვის არსებობს დემოკრატიული სივრცე, რაც უზრუნველყოს საზოგადოებასთან ერთად ქართულმა ოცნებამ. პრეზიდენტის გზავნილიც მეც ასე გავიგე, რომ პირველ რიგში რაიმე ტიპის თანამშრომლობა და პოლიტიკური შეთანხმება გულისხმობს სამართლიანად შეფასებას იმ ყველაფრის, რაც მოხდა, იმ ადამიანების პასუხისგებლობას, ვინც დანაშაული ჩაიდინეს, არჩევნების შედეგების პატივისცემას და კონსტიტუციური ფორმატების, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ფორმატი პარლამენტის გამოყენებას. სხვა რაიმე სივრცე, რაიმე კონსტიტუციური პლატფორმა, რომ უმრავლესობამ ოპოზიციასთან ითანამშრომლოს, რამეზე შეთანხმდეს ან რამეზე ვერ შეთანხმდეს, უბრალოდ არ არის კონსტიტუციით მოცემული და დარწმუნებული ვარ მე, რომ პრეზიდენტი გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ოპოზიციას რადიკალური ბანაკი დაარწმუნოს, რომ მათ ბოლოს და ბოლოს შეწყვიტონ უკვე 8 არჩევნებში დამარცხების შემდეგ, მაინც შეწყვიტონ დესტრუქციული ქმედებები და შეასრულონ ის როლი, რომელიც დააკისრა მათ საზოგადოებამ. ისინი არიან ოპოზიციაში და ოპოზიციაში ყოფნის დროს, როდესაც არ გინდა იყო ოპოზიცია, ეს არის ანომალია დემოკრატიისთვის და მოტყუება შენი ამორჩევლების. მე ასე მესმის. ბოლო კითხვა და უნდა შევიდე განხილვა. ლიზა, ხომ გიპასუხეთ? კარგი, ადამიანი მოხალხს. ხოებსაც გამოართვით კომენტარები. გამოიძახა როგორ ფიქრობ საკაშულმა ის